გურამ რჩეული შვილი. მე ხომ გუშინ გაგიცანი. ხედავ რა ახლოა. აბა? აგერ იქ. როდის მივალთ? ერთ საათში. მე არ მინდა. რატომ? მეშინია. რისი? არაფრის. ისე. რა ისე? ნუ წავალთ რა. აბა რა ვქნათ? აქ დავსხდეთ. კარგი. მდელო იყო მწვანე, ბალახი რბილი. იცი რა? არა. როგორ გითხრა, არ ვიცი. რა უნდა მითხრა? იცი რა? ხო გითხარი, არა მეთქი. ოი, რა დიდი ხელი გაქვს. არა, რას ამბობ? არა, კი. ღონიერი ხარ? არა, რას ამბობ? რა არა? ნახე რა კუნთები გაქვს. იცი რა? არა, ხო გითხარი. წამო რა იქ. სად? აი იქ. წეღან რომ მივდიოდით. მეშინია. რისი? არ ვიცი. აქ არ გეშინია? აქ არა. ბიჭმა თავის თათში მოიქცია გოგოს ხელი. მერე მოუჭირა. მტკივა, იცი? რათა? იმიტომ რომ ღონიერი ხარ. თანაც რამხელა ხელი გაქვს. ო, ხო, შენ პატარა მტევანი გაქვს. მე კი, ნახე რა თხელია. აბა? აი. ხო, მართლაც. რა თხელია. მეშინია არ მოგტეხო. არც ისე სუსტია შენ რომ მგონია. გინდა გატკინო? აბა სცადე. არა გტკივა? არა. არც ახლა? არა. არც ახლა? არა. აბა რატომ წითლდები? ხო ვითმენ, შენ რა გინდა? კარგი, გვეყო. აღარ გატკენ. როგორც გინდა. მართლა, იცი რა? რა? აბა მარცხენათი თუ მატკენ მარცხენას. კარგი. არ მტკივა. აბა ცრემლები რა არის? არ ვიცი. როგორ? ისე არ ვიცი. იცი რა? არა. ცრემლებს ვერ ვიტან, მეცოდები. მოვიწმინდო? არა. რათა? მე თვითონ მოგწმენდ. ვაჟა. რა? ვაჟა, თვალებზე კოცნა არ ვარგა. ცუდი ნიშანია. აბა რა ვქნა? ცრემლს ვინ დაგიშრობს? არ გინდა. სირცხვილია ასე. ვისი? არა ვისი, ისე. რა ისე? სირცხვილია, გეუბნები. განა ვინმე გვიყურებს? არა. აბა? შენი. ჩემი? ხო. რათა? რა უნდა თქვა? მე ხომ გუშინ გაგიცანი. მერე? არ ვიცი, განა ასე ხდება? არც მე ვიცი. ალბათ. ვაჟა. რა? მართლა აკეთებ მაგას? რას? მაგას. ხო. შენი არ მჯერა. მე კი მართლა ვიღებ. ვაჟა, ხო. კიდე ტირი? არ ვიცი. მომეყრდენი აი ასე. ვაჟა, რა? თვალებში კოცნა არ ვარგა. ვაჟა ყვრიმალს დააცხრა, მერე ტუჩებს. ვაჟა, რა? სირცხვილია. ვისი? შენი. ჩემი რატომ? ისე, არ ვიცი. მე ხომ გუშინ გაგიცანი..